Харковის прокуратура Юлия Тимошенко ცემის ბრალდებებზე სისხლის სამართლის საქმეს არ აღძრავს. Ამის შესახებ უკრაინის გენერალურმა პროკურორმა განაცხადა. Მისი თქმით, წინასწარმა გამოძიებამ ექსპრემიერის ცემის ფაქტები არ დაადასტურა. Თავმა პროკურორმა ასევე Тимошенკოს საზღვარგარეთ გამგზავრებაზეც გააკეთა კომენტარი. Მისი განცხადებით, პატიმრები სამედიცინო ბიზნით ქვეყნის ტერიტორიის გარეთ გაგზავნას ქვეყნის კანონმდებლობა გრძელავს. Გუშინ ვლადიმერ პუტინმა ექსპრემიერს სამკურნალოდ რუსეთში ჩასვლა შესთავაზა, მანამდე კი იგივე შეთავაზება გერმანიის კანცლერმა გააკეთა. Ასეთ სიტუაციაში საზღვარგარეთ გამგზავრება უკრაინის კანონმდებლობას ეწინააღმდეგება. Არავის აქვს უფლება, რომ კანონი დაარღვიოს. აქ ყველაფერი ტარდება იულიასთვის, როგორც სამედიცინო შემოწმება, ასევე მკურნალობის პროცედურები.